დამწუთებში ცნობილი ხდება, რომ ცესკო-ს ახალ დადგენილებასთან დაკავშირებით საგანგებო პრესკონფერენციას მართავენ არასამთავრობო ორგანიზაციები, ამ ორგანიზაციების წევრები ცოტა ხნის წინ ცენტრალური საარჩევნო კომისიის თავმჯდომარეს შეხვდნენ. ჩვენ პრესკონფერენციას პირდაპირ ეთერში გთავაზობთ. იმისთვის, რომ ინფორმაციები გაცვალონდა, იყოს ძალიან ისეთი ღია სივრცე მთელი ამ ინფორმაციის თავმოყრისა და გავრცელებისთვის, ამიტომ ძალიან გთხოვთ, რომ იყოთ აქტიურები ჩვენთან ურთიერთობაში, ჩვენ ისედაც აგვიჭირს ერთმანეთთან თანამშრომლობა და ეს იქნება დამატებითი ხელშეწყობა იმისთვის, რომ ჩვენ არჩევნებზე ვიყოთ კოორდინაციაში და მოგაწოდოთ ყველა ინფორმაცია, რაც იმ დღეს შემოგვივა. Და კიდევ ერთხელ ვთქვენ, ყველა აქ მჯდომს და კიდევ იმათ, ვინც აქ არ არიან, გვაქვს სერიოზული გეგმები არჩევნებთან დაკავშირებით. ახლა თავად თემას რაც შეეხება, როგორც იცით, გუშინ ძალიან მოულოდნელად ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ გამოიტანა დადგენილების პროექტი კვირა დღეს და მხოლოდ 9:30 საათით ადრე შევიტყვე ჩვენ, რომ მსგავსი ინიციატივა ცესკო-ს ჰქონდა. ეს ეხება საარჩევნო კოდექსში ჩაწერილი პირობის წინააღმდეგ წასვლას, ანუ იმას, რომ ჩვენ დამკვირვებელ ორგანიზაციებს და თქვენ მედია საშუალებებს პრაქტიკულად აგვეკრძალება საარჩევნო უბნებზე ფოტო და ვიდეო გადაღების უფლება. მაშინ, როდესაც კიდევ ვიმეორებ, საარჩევნო კოდექსში ამგვარი ჩანაწერი არსებობს და ყველას გაგახსენებთ გასული წლის დეკემბრის თვეს, როდესაც იხილებოდა საარჩევნო კოდექსი პარლამენტში, მაშინ იყო მკაფიო თანხმობა და მკაფიო გარანტიები მოცემული იმის საუბარზე, რომ ეს ჩანაწერი არასდროს არ შეიცვლებოდა, აი ამ ხნის განმავლობაში სამამაჩვენებით ჩატარდებოდა. და ჩვენ ვისარგებლობდით ყველა ერთად ამ ჩანაწერით, გვექნებოდა უფლება თავისუფლად გამოძრავა საუბნო უბნის ტერიტორიაზე და გადაგვეღო ის, რასაც ჩავთვლიდით საჭიროდ. სამწუხაროდ, დღეს ეს ყველაფერი არის კითხვის ნიშნის ქვეშ. სამწუხაროდ, ცესკომ თავად მოინდომა გარკვეული რეგულაციების შემოტანა. ცესკო-ს თავმჯდომარის განცხადებით ეს არის ტექნიკური საკითხების დაზუსტება და მე ყველა სახელით შემიძლია ვთქვა, რომ ეს არ არის არანაირი ტექნიკური საკითხის დაზუსტება, ეს არის პოლიტიკური გადაწყვეტილება, რომლის მიღებასაც ცენტრალური საარჩევნო კომისია დღეს ცდილობს. ჩვენ გუშინ შევხვდით ცენტრალური საარჩევნო კომისიის თავმჯდომარემ და მან პირობა მოგცა, რომ დღევანდელი დილის შეხვედრაზე ის მოიტანდა პასუხს ცესკო-ს დანარჩენი წევრებისგან. ჩვენ დღეს მივედით იქ არა იმისთვის, რომ უკვე გაფართოებული შემადგენლობით გვესაუბრა იმ პრობლემებზე, თუ რას წარმოშობდა არჩევნების დღეს ამ საკითხის ამ ტიპის დარეგულირებით, არამედ მივედით იმისთვის, რომ ჩვენ მოგვესმინა პასუხი ცენტრალური საარჩევნო კომისიის თავმჯდომარისგან, რა გადაწყვეტილებას იღებს საღამოს ცენტრალური საარჩევნო კომისია. სამწუხაროდ, ხარატიშვილმა ამაზე პასუხი არ გაქვცა, ამიტომ ჩვენ ამ წუთამდე არ ვიცით, რას აპირებს, რა ტიპის დადგენილების პროექტ შეიტანს ცენტრალური საარჩევნო კომისიის ხდომაზე თავმჯდომარე და რას უყრიან საერთოდ გემს. ეს ყო არასამთავრობო ორგანიზაციების განცხადება, როგორც ჩანს, უშედეგო დასრულდა დღეს არასამთავრობო სექტორისა და ზურა ხარატიშვილის შეხვედრა. მე შეგახსენებთ, რომ დადგენილება, რომლის მიხედვით არჩევნების დღეს მედია ორგანიზაციებს შესაძლოა შეზღუდვები დაუწესონ და ფოტო და ვიდეო გადაღება უბნებზე აიკრძალოს, დღეს 6 საათზე უნდა განიხილონ.